ქალბატონო ლიზი, თქვენთან არიან. მადლობა. შემოუშვი. შეიძლება? გაიხარეთ, მადლობა. გამარჯობა, მობრძანდით, დაბრძანდით. გაცნობთ. რით შემიძლია დაგეხმაროთ? სესხის გაკეთება მინდა თქვენთან. აჰა. იცით რა, არ არის პრობლემა. ესე იგი, მჭირდება თქვენი პირადობის ასლი. დიახ. შემოსავლების ამონაწერი და აი თუ შეგიძლიათ ეს ბლანკიც რომ შემივსოთ. ძალიან მარტივი ამბავია. კი ბატონო, კი ბატონო. კი. ეს ძალიან კარგი, გავიგე ყველაფერი, სასიამოვნოა. უბრალოდ, დიახ, ჩემ ესეც. კიდევ ერთი რამ მაინტერესებს და ძალიან მაინტერესებს თქვენი გაცნობა თუ შეიძლება კიდევ. უი, არც ეგ არ არის პრობლემა, ესე იგი, მჭირდება თქვენი პირადობის მოწმობის ასლი, შემოსავლების ამონაწერი. ასევე ბინის ორი ფოტოსურათი, ან საცხოვრებელი ფართი თავისი კვადრატული მეტრებით. დიახ. ხო, მანქანა დაზღვეული არ არის, დაზღვეული მარკა აუცილებლად. აუცილებლად, კი. ხო. და თქვენი ორი ფოტოსურათი. ჩემი. კი ბატონო. ერთი აი 3/4-ზე და ერთიც მთლიანად. დიახ. და ეს ბლანკი შემივსეთ თუ შეიძლება, აი ერთი წამი. დიახ, დიახ. და იცით რა მინდა კიდე გთხოვოთ? რო გახვალთ. აი იმ გოგოს, ვინც დაგხვდათ, უთხარით რომ მახინჯია და მე ვჯობი ვარ და მოვგვარდებით. კი ბატონო. აი ესე პირდაპირ უთხრა მახინჯოთ. ხო, მადლობა.